Tamaluli Ganzi, Jakob Kokibashvili. Ertma khuts glekhs ori vaji khavda. Rotsa glekhma igdzno rom zalyan tsudat igo. Shvilebi ikhmo. Shvilebo. Sanam ukdebi minda kitkhrat rom mozrdil sakhnav sates mitsas kitovebt. Mouvaret. Daamushavet da samagierot dit ganzi povit. Vijebma ipikres. Mama ჩვენი წინდახედული და თავშენახული კაცი იყო. ეტყობა, მიწაში ფული აქვს ჩამარხულიო. დაავლეს ხელი თოხსა და ბარს და განძის საპონელად გასწიეს. დიდხანს იმუშავეს. მთელი მიწა დაბარ დათოხნეს, მაგრამ განძს ვერსად მიაგნეს. დაღლი დაქანცულებმა დატოვეს დაბარულ დათოხნილი ადგილ მამული. გავიდა დრო და დიდი მოსავალი მოიწიეს. Машинве михтнен ძმები, რომ სწორად ეს იყო ის განძი, მამამ რომ დაუტოვა. მათი თავდადებული შრომის სამართლიანი ჯილდო.